Parlamentში პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი ყოველწლიური მოხსენებით 10 თებერვლის ნაცვლად 11 თებერვალს გამოვა. ამის შესახებ პრეზიდენტის პრესპიკერმა მანანა მანჯგალაძემ სამშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე განაცხადა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ელექტროენერგიის ვაუჩერების გაცემა 10 თებერვლიდან დაიწყება. ამის შესახებ პრეზიდენტის პრესპიკერმა გაამახვილა ყურადღება. მისივე თქმით, ამ საკითხზე ენერგეტიკისა და ჯანდაცვის სამინისტროები აქტიურად მუშაობენ. ანტიკრიზისული მოქმედებების ფარგლებში საქართველოს მთავრობა ქვეყნის ყველა ოჯახს 20 ლარიან ელექტრო ვაუჩერს გადასცემს. არსებული ინფორმაციით მოსახლეობას სურვილის შემთხვევაში თავისი კუთვნილი ენერგო ვაუჩერის სხვა პირზე გადაცემის საშუალებაც ექნება. 10 თებერვალს პრეზიდენტი მიბრძანდება პარლამენტში და საკანონმდებლო ორგანოს წინაშე ისწადგება თავისი ყოველწლიური შემაჯამებელი გამოსვლით. შეეხება თავისი გამოსვლის დროს ყველა მნიშვნელოვან და პრობლემატურ თემას, რომელიც აწუხებს საქართველოს მოსახლეობას, ხალხს. ბუნებრივია, განსაკუთრებული აქცენტები სწორედ გაკეთდება ამ საკითხებზე და მათ შორის გლობალური ინფლაციის პროცესებსა და იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშე ჩვენი ქვეყანა დგას.